თბილისის მერმა დავით ნარმანიამ ბენიაშვილების ოჯახს საცხოვრებელი ბინა გადასცა. სოციალურად დაუცველი სამსულიანი ოჯახი გაუსაძლის პირობებში ცხოვრობდა. თბილისის მერიამ ოჯახს გურამიშვილზე ახალი ბინა ქირით გადასცა. სოციალურად დაუცველ ამ ოჯახს ახალ საცხოვრებელ სახლში გადასვლა უკვე დღეიდან შეიძლება. რაიონული გამგეობა გადაუხდის ბინის კირას მანამ ვიდრე ამ ოჯახს ეს დაჭირდება. ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ჩვენ ვიზრუნეთ იმაზე, რომ ჩვენს ქვემდებარე ერთ-ერთ უწყებაში ამ ადამიანს ქონდეს სტაბილური სამუშაო და ქონდეს სტაბილური შემოსავალი, რათა შეძლოს ოჯახის რჩენა. აღმოვჩნდი ძალადობის მსხვერპლი და აღმოვჩნდი ძალადობის დექის თავშესაფარში. იქიდან ამომეწურა იქ ყოფნის ლიმიტი და იმის შემდეგ ვცხოვრობ ქირით. მინდა დიდი მადლობა უთხრა თითოეულ თქვენთაგანს, ვინც დღეს ჩემი გული გაახარა, ჩემი შვილები და ის ეკონომიური პირობები თუ კი მე სადაც ვცხოვრობდი, გაუმჯობესებული, ნამდვილად, აი უძლიანესად გაუმჯობესებულ პირობებში აღმოვჩნდი.